მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, მე ვარ G2G და ჩვენთან არიან ირაკლი და გიორგი. Hello უსასტავი. Hello, hello. მოკლედ, ბოლო პრომოკოდს წარმოგიდგენთ, G16 არის, ასევე G15 და G14. თუ არ გამოგიყენებიათ, აუცილებლად გამოიყენეთ ჩემი პრომოკოდი, თუ აპირებთ ჩარიცხვას. წარმატებებს გისურვებთ, ვისაც არ გითამაშიათ, არც არასდროს ითამაშოთ და მოდი რა, ორი ცალი თათმანების кейს. წინა ვიდეოში ჩვენ დავაგდეთ ძალიან ცუდი ხარისხის თათმანები, მაგრამ შემდეგ მოგვიწია გაყიდვა, იმიტომ რომ რაღაც მიზეზების გამო საშინელი ხარისხი იყო და ასე შემდეგ. წავედით ორი ცალი თათმანების кейში და დაიმარია დაფიქრა. ურა ხე რა ლამაზები არის ბიჭო ამ кейში. ვაი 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 ვაი. ვაი გაჩე. ეს რა ხდება ე? ეს? არა ის საქმეა. მოდი. ის რა მაგარზე გადავიდა ბიჭო? მართლა? მე ანუ აზზე არა ვარ. აი ეს ხო მაგარია. აუ აი ეგ რა გონორი. აუ შენი თათმანებიე. მოიცადე? კაი ხარისხი, კაი ხარისხი. კაი ხარისხი, მიდი. $300. გაკრეს მე მგონი შენი არის ზუსტად რა. რა ვქნათ? ხო არ დავამთავროთ სასტავი ვიდეო. არა. კაი ხარისხი იქნება. 2 ცალი. აა 2 ცალი ვერა რა. დავაი მე ბოლომდე თათმანებს დავეჩალიჩები ასე ვთქვათ რა. თუ საინტერესო დააგდო. აუ კარგი. არა, კაი, არ გადახვიდი, ხო. კაი, ეს იყოს ჯან. ე. ო, 200 დოლარი დო. რატო? დამ. მიდი რა. აუ ის რა კარგები არის, ესეც კაია. ესეც ძალიან მო. აი ახლა გაჩერდი. აუ კარგი რა. ე. ო, რაღაც ხოძია, ბიჭო. აუ, ცოტა გვაგანია. აუ, პანდორებიცა, დევს ბიჭო? ხო, აბა. აუ, ეგრევე უნდა გამოვიტანო თუ დამი. ე, რა ღირს? უცდე? რა ღირს ეს ყვითელი, ბიჭო? აუ, მოტო გალავსიო, $50. რა იყო? მე რა ნახეთ? აუ, პანდორები. რას გაიკეთებ ხელზე რა? აუ, აუ. ჩემი ძველი თათმანი. კაია, კაია. რა იღირე? ეს კაია, კაია. $300. 211. ცუდი არ არის. მაგრამ ვაგებთ. თან ლამაზიც არაფერი არ დაუხდია, ერთი ცალი იყო რაღაც რა. მაგრამ ოპა, კაია. აი ახლა. აუ ისიც კაი. $250 იღირება ეს. 250. ცუდი ხარისხი იყო მე მგონი რა. წავედით, გავუშვათ და დავატრიალოთ, ოკეი. ნახოთ, ნახოთ. ოუ, რა кайა. აუ, რა кайა. უი, თელი! ეს кайა, ეს кайა, ბიჭო. არ გადახვიდე, კარგი, შემი რა. აუ, რა, დავა. იცი რა იღირებოდა ახლა? მართლა, პრინციპში 1500 დოლარი იღირებოდა. უთ. აგე? არა. თათმანების кейში დავაწავაგეთ. და წესით უნდა ამ $11-იან ახალმა кейსმა და comeback-ს აი, კაი, ესეთი კაი, აი, ცუდი არ არის. მაგარი დროპია. $90-იანი. ეს ჩემი თათმანებისთვის ხო არ არის მაგარი, ე? 71 200 რაღაცა. მოდი, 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 მოდი დავბრუნდეთ. Comeback. აი, მე მგონი უკვე ვიცი რა, რა თემაც არის. ეხა უნდა დაწამაგებინოს. ეხლა მა ეხა უღონ დარწამაგებინოს და კაია. ხო? გადაგეკიდა ეს თათმანები. ო, რა ღირს 240. 243. კაი. უღონ ეხა არ წამაგებინო რა. ვაი, მე და ლამაზი აი ეს დააგდე რა. ვაი, მე რა კაი. არა. არა. ნახე, არი ესეც შეუძლია რომ აისებიც დააგდოს. ლოლ, ოკეი, $156-იანი დანა. მიდი რა, მიდი რა, რამე გვინდა რა, ეხა რაღაც საინტერესო გვინდა ბაიონეტი. ეს არ აქვს ხო? არა. გადადი, გადადი შენი. გადადი. მე რამდენად უნდა დაგვა კამბექები, სულცაცაც დავატრიალებ. ოკეი. არა, ძალიან ცუდია. ჯოკერს ხო შევარდები, გიო? ჯოკერი? მიდი რა გადადი. გადადი, ვაი. 13 ბიჭო. კარგი რა. მაგიტო გაგზარდე. კაი გთხო რა. დავაი, ავეპე ბომი, ე, კაი რა. რატო მიკეთებ? ესეთ რამეს. ესეთ რამეს $13. აჰა, მიდი, მიდი, აჰა. ჩამოკრას განგების. ზარმა.
ხო კარგი რა. კაუძე მაინც გადაჭე უნდა მოს. 1 დოლარიანია. ჩავაკრეს და აგდებს. 90 მაინც და არა ბიჭო იმენა ცოცხალი თავით არა რა. სნაიპერი. Fuck it. Okay. $4. Okay. $4 gak da. Bingo. Tu dumbaza e. Dumbaza bicho. Kia dumbaza, rab ginda pe. 1 tsa. $2 bicho. Dumbaza chota zviriani ar, chota ki ara da ekha imastan shedarebili ki da glocki moitana. Tatmanebi. Tatmanebi ro qopiliqo ekha tsudi ar ikneboda. $5. ლორი რო დაავიდა სამან ბაიონეტი ბიჭო, ვაფშე გინა ხავთ. აი, ჩაი, აი M4. რო გადახვიდე? ანუ არ არის პრობლემა რო გადახვიდე. $14. ოკეი. აუ ეს ვინდა? ვაუ, ამდენ მეჯიკებს ხსნის ტიპი. მედი რა. უშ. აი, გატავა. გატავა იას. $3. აი არაფერი რა, ეხა მე მზადო არ პრობლემა არ არის. ვაი მე გადადი, გადადი ბიჭო. არ გადავა, მარა ამას ნახე $43-იანი. პატარა კამბექია, კი? 10 ცალი დუმბაზა? იკერი და ადრიანი, ხა ერთი. ერთი წამი მოიცადე რა, დუმბაზა საოცრება იქნება. თუ ჩაისურის ეხა დუმბაზა. თუ დიგრს დააგდებს. აუ ჯოკერი დაატრია. 2 ცალი ხა ცუდი არ არის. $7, $13, $23. მოგიბაა ე. ჯოკერს ითხოს ირაკლი. ბიჭო აი, არ ვიცი, ვნახოთ რა. აი ლოუ ქეითები სა. აჰა, ცუდი არ არის ე. პროფიტი გავედი. $25. არა, არა, მოიცად. ამა ნორმალური რაღაც უნდა დაადოს ბიჭო. ან ეს, ან ეს, ან ეს, ან ეს, რა. და მერე გავა. დანა. დანაზე ვარჩიტყვი. აუ, ისევ იგივეა რა. $19. აი სტრაფი. 1. ფაკ, 15. მეორე? 1. 22. ოკეი. ოკეი, გასაგებია, გასაგებია. და ადრია და სიო, თუ არ დადო. 10 არა, 5 ცალი. არ მოგდისაც. ჯოკერმა თუ არ დადო. იო, მეტი აღარ დაატა. ეხლა თუ არ დადო, აღარ დაატა. კალაშა, 2 ცალი. 2 ცალი, ბიჭო, 2. $100-იანები მიდი. მე მგონი კამბექია, ბიჭო, მოდი ერთი რა. ეხლა ესეთი დროპი აღარ იქნება, ხო იცი? აი მე ნეონ რაიდერი მიდი. შეუვარდებოდა კაცი მაგრამ. კი, ფული გვაქვს. აბა აა, ეგ არის ეგრესია. So, ეს იმენა შეჭამს საშილად. $17 არ არის ცუდი. ეგ იმ თავი სპირიტო ეკითხა რომ გადიო რა. მეჯიკი სად არის? აჰა, მეჯიკი. ირაკლი, ხო გიყვარს მეჯიკი? პოსეიდონი. იდი. პოსეიდონი ან ნაიტი. ფეიდი. შმაგერები. აა, ეხა დრაგონორი არ იქნებოდა პრობლემა. ბიჭო, რაღაცა მე მგონი დაუძვერით. მოიჭდე? არ დაატრიე დანაზე, აა დანაზე. არა, არა, დანაზე არა. და დავატრიალე. მიდი რა კარამბიტი და კარამბიტი და გდიან რამე. აუ ეს არა. აი ზუსტად ეს რატო? 1000 სკინია. კიდე? აა წამოს ხო ჯო სხვა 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 ქეისი ჩა. აბა რომელი? სპირი. ხო ქეისი, მაგალითად ბიტკოინი. ბესტინ კლასია. ვაი მე. ფოტოშურის ბიჭოს ბესტინ კლასი დავივიწყეთ. დავივიწყეთ, იმიტომ რომ თვითონაც დაგვივიწყა რა დროპებში. აბა დააგდოს ახლა და სუ დავატრიალებ ხოლმე. ცუდი არ არის ე. მე შეიძლება ახლა 10 ცალიც დავატრიალო. 51. 51 ა. ცუდი იყო ძალიან რა. უფრო кай ხარისხები 10 ცალის? აუ რავი, რას ფიქრობ თქვენ? ჩემ ნახო დროპი რა იქნება. кай დროპია. აუ არა, ვაფშე არ არის кай დროპი ჩემი აზრით. $104. $104. აი, ეხლა ძმაო. $150 არ უნდა დავაგდოს, ბიჭო, არ გადამბრიოდო. მეტი შეუ. დავაი, მიდი, მიდი, მიდი. წავი. დშ.
Okay. Gut zu know, wie zu krass. Ay me. Awa, kide tatmanebi da tatmanebis eksperti vikne. A, tsudi ara. Gaia. Ერთი кейსი გაიგე 22 24 შენი იერი გაყები კიდე მიდი ბიჭო ანუ ეხა თუ გავყევით საშინელება იქნება ხა ბოში დათმანები დააგდო გიო შენი იერია რა აბა ა ბლეიზია და ეს 33 აჰა 33 რაღაცა ბიჭო გავყიდე თუ არ გავყიდე თუ რა ხდება რა ვითარება დავა გაჩერდი გადადი კარგი ხარ აუ წესით кайიარიე ხო 200 დოლარი 61 60 ეგორი ბიჭო რა ვქნათ აუ დანამდე ავკაჩოთ გიო რა 5 ცალი დანამდე ავკაჩოთ შენ მომიდი რა მოკაჩი 100 დოლარი მინდა რომ იყოს ეხა აუ ერთი ჰაიპერბის წვედავ მეც არაფერს 71 დოლარი ნახე რა 100 დოლარია აუ აუ ვერ ახე რა გაკეთე 1 2 დოლარი მაგრამ 1 დაგიდე ეხლა არა ეხა 2-ს დავატრიალებ თუ 1-ს 1-ია არა 10-მა იმენა შეიძლება სულ წაგვაგებინოს ეს დაკი სნაიპერი ბუმი დააგდე კაცი არა ხარ კაუტი ჟანდა მოსკაჩი კარგი დიგლი იყოს დატრეკი თუ ეგ არ არის დავაი 2 ნაძირა აუ იმეთია არ შეჭამს ახლა 2 დოლარის გამო ისე მოსეთები გვინა ხოს არა რა ამან უკვე სიო სამა აი ისე სამი იო აღა გაყი იმას არა აი ხა მე ამით გულს ვტკენი რა გაკეთა უკვე ბოლოს რო კაი გადავა ეს თუ იქნება 25 დოლარიანი სადღაც 9-იანი. აბა კარგაც. 99 დოლარად თან წაგებული გვაქვს და მე გთავაზობთ Magic-ს. ბიჭებო. ეს არის Knight-ი. ეს არის შენის ბოლო შანსი გიო. ეს არის ჩემი ბოლო შანსის წინა შანსი. აჰა. კაია. უეჭველი შმაგერებია 100 დოლარიანი. ბიჭო. აბა წავედით ეხა კალაშა, ხო? ძირსკალაშა ბიჭო ძირსკალაშა ფუ ეს მაგი ეს მაგის პრობლემა კარგი დიგლი დააგდო ვაფშე 34 დოლარიანი კი ოკეი მაინც გავხსნე ეხა კალაშის ჯერი არის ლოგიკურად მაგრამ მე მგონი რაღაც შეიძლება არა კალაში ჩატმანები აუ კაი რა ნახე აქ რა კაი სკინები არის ბიჭო აღარ გინდა ეხა უნდა წავალოს ეს რა არის აუ რა დავატრიალო მეორე როარს ჰაიპერ ნაიფი აი ეს არა ახლა უეჭველიო იყო რა უეჭველი გაკვეხებული როი ვარო ახლა ის აუ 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 26 დოლარი კაი აი ეს არის ელონი არა მიდი გთხო რა ვაფშე სკინი არ დაგიდა ძალიან ბიდი კარგი ხარ იმპრესი კაი ხარის ო 31 რატოჩი რატო აი 31 რატო მოდის რა აა ყველაზე ამებზე ვაფშე ჭკუა მეკეტება ეს რა 26 ხოლმე კი ხო არ კი ცუდი არ არის დავაი ნაით და დე ბრო აი ოსი აუ კარ გაჩერდეს ოცდაოთ. მოდი სტრაფი გინდათ? მიდი. 1-2-3. 27. ორა, 1-2-3. განედი, გიო, განედი. 32. მოიცა? შენიერია. მიდი რა. ერთი ფაისერ პი, ბიჭო, ამას ამდენ ჯერა აქ დაგდებული და. კამბექი გავაკეთებ. აგა. გუნიტაჯი. ამოუს. კარგი. გაია, 50 დოლარი, 50. 54. აბა რა. 2 ცალი. ეს მაგარი გარის ყა იყო იცოდე. ეგრე ორივე ტიქსაკდებს ორივე, ნახე. შეხედე. კარგია. კარგია. არ გადახვიდე, კაი. 9 დოლარი 96. აჰა. უ დანა, ვაიმე. ვაიმე დანაზე არ ყოფნია. მოდი რა, 1 ცალი დავატრიალოთ.
და ნახოთ გავიგებთ რა უნდა რა. რაღაცა უნდა რა. ძალიან ძალიან უნდა თან. დიგლი რა, დიგლი და. ბიჭო, ეგა. მიდი, მიდი, აუჩი. ეხა ორი დოლარი. აუ, ეს არის გადამწყვეტი რა. ერთი და დაგვატრიალები ბიჭო, ერთი რა იქნება ჩი. მიდი, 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 გავწუროთ, გავწუროთ, კარგი რა ჩი. ეს რა. აი, ელონი. ელონმა პროსტა ბოლოს როდის რა მოიტანა, გახსოვს? რომელი? მართლა? მე არ მახსოვს. 28 დოლარი. ოხ, ამერთო ჩემო. აბა, ის დაატრიალე? ბესტინგასი ქვემოთ რო არის. აჰა. მა ამას არასდროს არაფერი დაუგდია. აი, ეგ აბა. არაფერსი, არაფერი არ დაუგდია ვაფშე არასდროს. შოუ დაგერი, ბიჭო. ეგ არის. იო, დანა ეგრევე. 80 დოლარიანი, 16-იანი. აუ, დანა. აუ, იმენა 4 დოლარით ვიჭედებ. კაი. 10 დოლარი როგორ უნდა დავატარო? არა, კოინებს არ დავხარჯო. ერთი გახსენე. კი, ბაზარი არა, ხო, მაგრამ აჰა, ფაი. არის, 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 დანა. ციო, ეგა. აუ, ეხა რამელა მაზიდანა. მიდი, კიო რა, მიდი და. ბრძოლა დანისთვის. აუ, საიდან დავაკამბეკეთ, ბიჭო? საიდან დავაკამბეკეთ, ბიჭო? ხო არ მეღადავი. აბა ეს, აბა ეს, აბა ეს, აბა ეს. აა. ოღონდ ცეგა რა, ბიჭო, ა? კარგი, აბა რაღაც 100 დოლარი. მაგარიც უნდა დარი საქმე. მიჩიქია, მეორე რო, მეორე რო არის. ჰაიპერ ნაიფი. აჰა. წავიდა. არქნა, არქნა. მიდი რა. უარ გარისკე ეხლა ის. 20 წუთის კინები მოდის ბიჭო სულ. აუ, გარა გოლდენ კოილი რა, უბედურება. კაი ხარისკი. და 11 დოლარი. აუ, ისო ჩამოვედით. მოდი. ბედაძე, სხვათაშორისი. მოდი ეს ნახოთ რა. და მე ამის მეზობელი. აი, ბიჭო. საულო. ისიც კარგა. კარგად ვარჩევთ кейსებს, მაგრამ ვაუ, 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 დრაგონორიო დადგეს არა, ხო? კაი, ამის მეზობელი ხა. ანუ ეს დასულებზე რო არ უნდა გაჩერდე ის თემა არის. საულოს თუ გახსნი ამის მეზობელიც უნდა დაატრიალო. და უნდა წავაგო, თუ რა თქმა უნდა. ვაუ, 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 ფილტესტიდები ესენ და. გადადი, გადადი. ანუ პრობლემა არ არის. მიდი შენი რა. 51 დოლარიანი რა არის? მოდი აბა იქნებ თამაშობსე. აუ, მე მოუხდებოდა შენ იმას. აუ, არ ამგონია. არა, ნანახი მაქვს ბიჭო. ასე სიმარში ნახე, ხო? აუ. კარგი და. აი ეს მოუხდება, ე. ეს უხდება. და დააგდება. ხო, ამ кейში. აუ, ის მოუხდება. აუ, აკიბარა მინდა, ხო არ მეღადავე. აიბე, გადავიდა. აუ, აი, აი ეს რა, აი ეხლა მოიხოდა სასტავი. დიო, დანე ბიგიო. მოიცა თათმანები. თუ დანა. კამბეკი ბიჭო, კამბეკი გავაკეთეთ, ვაიმე, საიდან გავაკეთეთ თან. ხო, დრაგონი. ეხლა ხარდა გიგდოთ. კაია. აუ, ეს როგორ მინდა ეს. კაი. დანა ეხლა განზობა დაგვიგდო მაინც. დანა მოდა კამპიკოს ყველა ვარ. ვაფშე დანები უნდა გაგვეხსნა რა, მაგრამ და ორი მოგიოდა თან, მაგითო გითხარ. ო რა. არა, უშ, ძალიან ცუდი ხარის ხის დანი. კარგი ხარ, კარგი ხარ, კარგი. დაითია ბიჭო ეს? აუ, აუ. აი. აიღო, რატო იყო ესეთი იაფი ბიჭო? 300 დოლარები აქვს ეგ. გაფჭებული იყო ეგ. აა კარგი რა, ეს მარბუფეი. ეს ხომ უნდა გამაგონ ეს რა. აა საშინელება ბიჭო, რომ რომელი გავხსნა ე? მეჯიკი? მეჯიკი არა. არა, მეჯიკი. ბიტკოინი 9 დოლარია მე მგონი. 5 ძალიან. სად არის ბიტკოინი ვაფშე? 9 დოლარია 5 ბიტკოინი. დანებს იმენა არაგდებს ბიჭო 9 დოლარიანი. სხვა შორს დაწერეთ ვინმე თუ დაგიგდიათ 9 დოლარიანში. დავაი, აჰა, 10. ეხლა არის აი ეს არის ჩვენი წაგება რა. მომეთ შეიძლება რომ შენ კონტრაქტი ჩამოკრავს და კარგად იყავ. არა, წაგება, არა. ო? არა, რა წაგება, დაიც. მარა მოგებაც არა. ო, ეს აი ეს იყო ძალიან კაი რა. ამან გადაგვარჩი.
80 დოლარია ზუსტად. რა ვქნათ? კაი. 4 წალი, 4 წალი. აუ. დანამინდა რა. დოპლა ახლა იყოსიო და დაგიგინოს. დანამინდა რა. ბაიონ დოპლა. აი, კალაშა და ორა ღმერთონ ამას შეხედე 300 დოლარიანი. არა, არა, ბანძობა არის. 380 დოლარია. ორა ირაკლი ეს არის ბეთსკარიტი. Du filtestidi ari. Filtestidi ya wocho. Ara, sheni minimali ari. Kai da zhan gazvirda fasebi. Vitsi zustad. Ki. Azri ara ak. 414 dollar. Aha, agar daushveb im shetsdomas. Da tsavedit. Ori dana. Vaime, vaime. Midi ra. არ გადახო. 300 დოლარია, ბიჭო. ზუსტად. არ წაგვიგია, ანუ არაფერი. აუ, ეს რა ლამაზია. აი, ესეც რა ლამაზია. მიდი, მიდი, გადადი, გადადი, ნუ გერიდება. კაია ეს. აი, შეგეძლო რა ვაფშე ფლიპებზე. აია. აჰა, ცოტა წავაგეთ. ბიჭო, ერთი, აი, ეს კარა, აი. ვაიმე რა. მიდი რა. რა რაც ხელში მიწირავს, ახლა არ გინდა. ხარტლა აი ეს დაგიგდოს ბიჭო ხუშია აუ იქით რო არის ოუ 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 ეს კაი არის 500 დოლარი ბალანსი რა დაბრუნდები და საქი ჰა რა კანამბიტები და სვანახება უცებ ა ანუ ემერალდი არის ოუ ღმერთო კარგია მოიცადე უსუსური აუ რა იაფილის ღმერთო რა რატო იხროტინე ამდე დავიდე მიდი ბოლდატრიალება ეს რო იცოდე მიდი რა მიდი გთხოვ. ერთი იგი აუცილებელია. აუ, აქედან გადავიდა და ეს ცუდი რა, ესეც. აუ, ეს ვაფშე თათმანი გლიჯე რა. აუ, არა, არა, ირაკლი, არა. ნახოთ. ბაიონ. ბაიონ ტოპლე. აუ, ხო არ მეღოთავიპი, ბიჭო. 424 დოლარი ეს ბანძობა ხარისხი არის. მოვიდა მეგობრებო, ნახოთ ახლა რა ხარისხი იქნება ფილტესტიდი. კაი, მოდი თამაშიც შევხედოთ. ნამდვილად არ მინდა ფილტესტიდი ბატერფლაი. შეიძლება წერზე გქონდეს რაღაც და გაფუჭებო. ჩემი აზრით. წერზე კი არა? ჰა, ხო გითხარი, აგე? წერზე. მოკლედ მეგობრებო, ამ დანის გატანაზე კიდე ვფიქრობ. ფილტესტიდი არის და სამწუხაროდ 350 დოლარად მინიმალები იყიდება და ამას საერთოდ ვერასდროს ვერ გავყიდი. ძალიან გაფუჭებული არ არის და შეიძლება გავიტანო. ამდანას უოჭველი გავყიდი, ვაგრძელებთ ვიდეოს. იმედი მაქვს რომ უფრო მაგარები კობას დავაგდებთ და რა ვიცი მე. თუ დანები მოიხოდა, შეიძლება რომ Dragon Lore-ის კონტრაქტზეც ვიჩალიჩოთ და ვიფიქროთ, ხო? აი ეს დანა რა კარგია, ბიჭო. კაი, ბაიონეტი ხა ცუდი არ უნდა იყოს წესით, რა. ეს პროფიტი უკვე 166, ოკეი. მიდი, აუ ეს რა კაია, ეს რა კაია. ეს ცუდია. არა, გთხო. ბაიონეტი გადადი, გადადი, კარგი ხარ, კიდე კაი. ნუ ჯერჯერობით მიმდინარეობს ასე ვთქვათ, კარგი кейსების ტრიალი და ნახოთ რა. აი, აი ეს დანა. ის მაინც და. ეს. ჩემი დანა, ჩემი დანა არის. ოკეი. მე ხა ერთ кейს შემოგთავაზე. გაბა გამოუშ. ჰა? ჩემი აზრით ხა შემო დაატრიალო. აი ეს როა შახარ 4800. აი ეს. აი ეს. ეს ძალიან იაფი არის და ნეტა რამის მოიტანს. სულფასტები გინდა მე დავაბანდა. აი, კაი რაღაცები გქონდა. 100 დოლარის სულფასტები გინდა? აი, კაი არის 1 2 3. 50 დოლარი. 50 დოლარი, ბიჭო. 19. აბაფასტი? სუდი არ არის. 24. 24 ჩვენი ერია. 14 ეგრეთ იქნებოდა 40 40 და ორი ბანანა. ოკეი. აა, კიდე შეგვიძლია ე. საჰარიც кай. кай ყოფილა. просто ეხლა ბანძობების ის გააკეთე. პირველ რიგში ესენი ხო? უფერულები. აი ეგეთ რაღაცები ჩაყარე. ეგ არის. 2 დოლარიანი კონტრაქტი. ხა 10 დოლარიანი. ხა არა. კონტრაქტში დააკეთოთ ორი ნახევრიანი, მოდი ეს ავტონუბების კონტრაქტი გავაკეთოთ.
ხოთეშორის ბიჭო სასტავს უსწორდება ხოლმე რა 5 დოლარიანი კონტრაქტი 8 დოლარი 8 დოლარი საინტერესოა 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 ავტონუბი ო რამდენი სკინებია ოჰა კაი გასაგებია არა ღმერთო გატანა მოვითხო გატანა მივეცი იმედია იმედია არ გამომიტანს და ტრეიდ ისტორიას არ გამიფუჭებს ჩე ა მოვიდა უკვე ლოლ ა მოვიდა ოკეი ბრატო ჩაყატო ყრმაგიებსე ოკეი ანუ ვახურებთ ო არა ამებსაც მიუშვებ ო თუია გაუში რა ეგ 6 დოლარია წავედით 16 დოლარი კაია ეხლა გაუში მიდი აა ბანანები ჩავყაროთ და საირექსები აჰა 100 დოლარიანი კონტრაქტიც მაო საბას შვენი ჩემი ორმე ვოტოპი იზი მანი ბიჭო კინგ სნეიკი ყველაზე მაქსიმუმი დაგიგდო ბიჭო აი ახლა ძმაო ბატერფლაი უნდა გაიგო იმენა ექსელ თაფანები რო გაქვს ჩემი 60 დოლარიანი ერთი წამი 53 შეერგოს ახლა რაც ისახნა ნახტობ ეს რა ხარისხია ფილტესტიდია ამის დედაც ბიჭო კონტრაქტი რო გავაკეთო საშინელი აი ეგონა ეგონა მეთქვა ზუსტად ბიჭო მაგრამ საშინელი კონტრაქტი რო გავაკეთოთ სასტავი და ლაიქებთ 3000 ლაიქს მოხოდავთ წინა თათმანები საშინელი აბა აბა გადი აქ თათმანებზე ბალახია მოსული კარგი 80 დოლარი გვაქვს და მოდი დავატრიოთ 5 ცალი ეს და მაგის ეგრევე კონტრაქტი გიგლიჯე ეგრე აქ მოერავი მაგას 5 ცალი ნახოთ ნახოთ ვაუ რა გამოდა აა კაი ცუდი არ არისე ეს ნახო კი დაატი 35 დოლარი 18 15 50 რაღაცა 58 ოკეი კიდე 71-იანი მოიტანა კონტრაქტი მოდი ძმაო ყველაზე მაგარც კიდათ ოღონდ ჰა ახლა ჩემ თავზე ვერა ვიღებ ახლა დაატრიალდება თუ არა მაგრამ დანაც გავყიდოთ თათმანების გავყიდოთ და და იმას თათმანებს ვიჩალებთ თათმანებს კი მოდი მანავ სანამ დანარჩენ სკინებს მოვიფიქრებთ რა უყოთ ამას 88 დოლარიან кейს მივართ 53 კაი ბიჭო მე მგონი მივხვდი რაც ხდება რა 3 ცალი ოკეი მე მგონი მივხვდი მე რაც ხდება აი რა შემთხვევაში აქტებს პატარა რაღაც საშინელებებს და რა შემთხვევაში აქტებს დიდებს არა არა ძალიან გაფუჭდა რა აი ისე გაფუჭდა ელონი რომ აი ფაქტიურად საშინელი ბავშვია რა. ხელიდან წამივიდა ეგელონი. აი გადა ბიჭო, უნდა წამოარტყა ხოლმე რა. დავაი, აქ ფეიდები დააგდოს და ვაფშე გიჟობა კონტრაქტი გამოვა, ეხლა უყურე. კაი. 14 დოლარი. დავაი. უუ. კარგია. აჰა, მიდი. აქ დააგდე ხა შანსი გაქვს შანსი ფეიდები სპეციალისტ კლოუსი კაი ოპა კაია ბლეიზი კაია მომეწონა 14 დოლარი და უბედურება არის და თოთა უფრო ძვირი უნდა ყიდეს აქ დიგლი არ არის ხო ხოდი შორის ეს აუგი მქონდა ადრე 2 დოლარი ხერს 6 კაი 2 დოლარი ა მოდი აბა ეს დავატრიალოთ. აუ აქ აზიმოები არის კარგი და რა გამოიტანო? ვოუ, ვოი. კაროჩე. კონტრაქტი კეთდება თუ არა? კი. ვერაჩი. დიო. ა მოდი ორი კონტრაქტი მოვხოთოთ ე. არა, არ ხარ? არა ხო? სიღაღაძე დიო. ესა ჯობია. დავა. ოპა. კაი, მაშინ დავველოდოთ. მოკლედ მეგობრებო, ეს არის ძალიან ეპიკობა კონტრაქტი. გთხოვთ რომ დალაიქოთ ეს ვიდეო, ავიყვანოთ 3000 ლაიქზე და
მადლობას გიხდით წინასწარ. თვითონ სკინი საცითაოდ ხო, ისეთი არაფერი არ არის და იქნებ ოდესმე Dragon Lore დამიგდოს, იქნებ unholy. Медуза უკვე დაგდებული გვაქვს. ნახოთ რა, იქნებ დააგდოს, მიდი რა, გთხო რა. $800-იანი, $899-იანი და 99 ცენტიანი. ეს უკვე რაღაცას ნიშნავს. 3 2 1 ხო, ეპიკო. აუ. ოკეი, ვიდი ამას. მაგრამ კიდია, მაგარი აჭრილი ვარ უკვე და იმედია დატრიალდება. ორი თათმანი და კიდე ერთი რაღაც სკინი. ორ თათმას. აი ხა აქ თუ დააგდო Dragon Lore ვაფშე მაგარი იქნება. ან მაგარი სკინი თუ დააგდო. ოპა, კაი. არგია, მარა $500. გავაგრძელოთ? ფენიერია, გიო, კაი. ოკეი, გავაგრძელოთ. გავაგრძელებ. აი ბეჭ. თუ ცუდი დაგიდო დაიტოვე მაინც. ანუ კონტრაქტისთვის დაიტოვებ. აუ, სო კონტრაქტია. წავედით კონტრაქტში მივდივართ. იმედია აქ ხა არ დააგდებს ამე უაზრობას და დანა იქნება იმედი. აჰა, დანა არის. კარგი. დანაა ბიჭო. კარგია. ნუ დიდი არაფერი, მაგრამ არა უშავს. წავედით. მიდი აბა $1600-იანი შეგიძლია რომ დააგდე. Fuck. კიდევ ყიდი და ორ ცალ დანას ვატრიალებ. ორი დანა. წავედით, ნახოთ რა სიზავს. აუ ეს. აა, ეს ბიჭო რა უბედურება არის. დოპალერი. კაი, აგრძელებთ. ეხა ორ დანას ვიტოვებ. ნახე ბიჭო, სლოთერები واردება როგორც ჩანს. მეც დამიგდე. გააჩერე, გააჩერა. ურსუსი ბიჭო, ეს ხო დავაგდე ერთხელ. კაია. მე შეიძლება გაიტანო, გიო. შეიძლება, მაგრამ ამდენი უსუსური დანა არ მინდა, ორი უსუსური დანა მაქვს და ის მეორეც უნდა გავყიდო და. უსუსურები არაო. კაია, ბაიონეტი კაია. აუ, ესეც რა კაია. სტრაფი. მიდი. მიდი რა, მიდი რა, გთხო რა. სამი კარამბიტი დააგდე და ეგრევე კონტრაქტი გაუშვი რა. სა სა აუ ეს ცუდია. ეს კაია. ისიც ისე რა. $100. აა ხო არ შევინახო? არა. ველაპარაკეთ ბიჭო, თორე მაგრად გაუტევა აქ. კარჩი სამ დანაზე უეჭველი კონტრაქტს ვაკეთებ რა, თუ წავაკეთ. გაჩერი, გაჩ. ოპა. აუ, კაი რა. დედას ბიცა ვარ. კონტრაქტი. კონტრაქტი. აუ, ბოლოსთვის რა, ეს რა მოიხო და 360 $500. აუ, შე. დანა, დანა, დანა ისე. თათმანი მოიცადე. ბიჭო, აი აქ არის Dragon Lore. აუ, არაო, ბიჭო. დაგდებულიც აქვს, ასტავს Dragon Lore. კი, ვიცი რა და. ორი მოგიო, გიო. ვერა. კაიდან, აი ესთან. ეს და აუ ეს ეს არა რა. აი სტრაფად დავატრიალებ ახლა. აუ, აუ მიდი. მიდი. მიდი ბიჭო. კარგი რა. კაი. მიდი რა. ბაიონეტ დოპლა. კარამბი დოპლერი არის, უნდა მოსოვიო. ამან უკვე დაგვიგდო ხო? აა ეს. კარგი. ერთმა მოიდანა 59. დავა. აი ამ. ოუ. ოუ. კაიო, ბიჭო. ეს რა არის? $400. ოუ, კარგია. ფონები დაკეტელია, ხო? აუ, ბიჭო, ერთი რაღაცა დავაგოთ სერიოზული, თორე ეს არ დავა. მიდი რა. მიდი, მიდი, გთხო. უნდა გააკეთო რა. შენამის გამკეთებელი ხარ. გადადი, კარგი. ეს კაია? აა, ისე რა. აუ, ეს ნახე, ბიჭო, დოპლერი. დოპლერი რო დააგდოს იქნება ძალიან მაგარი. ამის ამის ერთი დამიფასტე რა გიქ რა. ოკეი. ეს ეს ერთი დაფასტე რა. ერთი დაფასტე ამის. აა, ოკეი. თუ მოგვივიდა. მაგარი არის. სადო უდა. მიდი. აა, სუსუროპ. აბა რა ვიცი, არაში. კარგი რა. აბა ხა. აჰა. ტაქტიკას. ეგ არის, კონტრაქტში მივდივართ ამით.
დამღალა რა. იმიტომ რომ ორი ცალი ფეიტი დავაგდეთ თუ რა ხდება. არაფერი. 159. დანა? მომი, დანა, დანა მოგი ვაგიო. არა, არა, კონტრაქტი რა. არა, კონტრაქტი არა, არა. სელო. ო რა, ეგრე ჯობია. არაფერს რო არაგდებს, ეგეც გასაგებია. თუმცა ხა ვნახოთ აი ეს ტაიგერი. აი ეს იყოს ბოლო რა. აუ! კაი რა. არა, ვერთო იმენა თან ультраვიოლეტი. კაი, ერთი წამი. ერთი წამი, ბრატ. აა, მოიცადე ერთი წამი რა, აი საქმე მაქვს, აი. მეჯიკი არა, არა. არა, მეჯიკიც შეიძლება და, მაგრამ აბა. აი ეს რა, ბიჭო. $11. 81. ჩვენიერია მეჯიკი. დანა შეარასწორო 16-იო, ბიჭო. ქვია უკვე მეჯიკი მე. აბა მეჯიკი. 26. აი, მოიტანე. ბიტკოინი გეუნება. 22. ბიტკოინი გეუნება თუ გადი. 5. გადი ცემლო თუ ჯიო. გადი. 34. გამოდი გიო, გამოდი. 6. აუ, არა, დანა მინდა რა. ანა გლურად გეთამაშება, ბიჭო, 5 გადაო. 22. არ გიშვი, სულ ბიჭო. აბა ეხლა. იო, აბა. რაღაც ფული არ დამირი, აუ. აბა ჰე. და ლაიქეთ. კაი, მაგრად. მაგრად.